Компания Галпма ექიმების დახმარებისთვის სპეციალური ფონდი შექმნა, რაც გულისხმობს იმას, რომ 19 მარტიდან 19 აპრილის ჩათვლით გალფში ჩასხმული თითოეული ლიტრი საწვავიდან 5 თეთრი კამპანიის ფონდში ინაცვლებს, რომელიც გადაუნაწილდება ყველა იმ ექიმს თუ ექთანს, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში ჩართულები არიან COVID-19-ის დაძლევის პროცესში. ამ კამპანიისათვის სპეციალური პლატფორმა ექიმებისთვის წერტილი შეიქმნა, სადაც ყველა შეუძლია ლაივ რეჟიმში თანხის შეგროვების პროცესს ადევნოს თვალი. Самқаро რთული ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა, მაგრამ არსებობენ ჩვენი დროის გმირები, ისინი, ვინც ამ რეალობაში თავდაუზოგავად იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. Სწორედ ამიტომ თქვენთან ერთად ვიწყებთ კამპანიას გალფი ექიმებისთვის. 19 აპრილის ჩათვლით გალფ კლუბის ბარათით ჩასხმული თითოეული ლიტრი საწვავიდან 5 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თანხა გადანაწილდება ყველა იმ ექიმსა თუ ექთანზე, ვინც ჩართულია ვირუსის დაძლევის პროცესში. ჩვენ ერთად დავძლევთ გალფი ექიმებისთვის. Галфма чулот гайтвалис цина мертянобис შესაძლებლობა და იმ ადამიანებისთვის, ვინც თითოეული ჩვენგანის ჯანმრთელობისთვის დაუღალავად შრომობს, მადლობის თქმის შესაძლებლობა ასეთი ფორმით მისცა. ერთად დავძლევთ გალფი ექიმებისთვის ასეთია გზავნილი, რომელიც კომპანიამ დააორგანიზა და უფრო მეც ამ კამპანიაზე ჩვენი სტუმარი გვეთყვის ნინჩო ჯიბლაძე, გალფ საქართველოს ვიცე-პრეზიდენტი გვერდება საქმე ინტელის ეთერში. მე ბოლო მონაცემებს გავაცნობ ამასობაში ჩვენს მაყურებელს. 32418 ლარია შეგროვებული ნინჩო. ძალიან მე მგონი საკმაოდ კარგი ტემპით მიდის ამ თანხის გროვის პროცესი, უფრო მეტი მოგვიყევი კამპანიასთან დაკავშირებით და მადლობა იმის, რომ დილიდან ხარ ჩვენთან ეთერში. დილამშვიდობის ანა, ძალიან მიხარია თქვენთან ეთერში რომ ვარ, მართალია დისტანციურად, მაგრამ ეს არის ჩვენი დღესდღეობით ერთ-ერთი წამალიც და ყველანაირი თავდაცვის საშუალება რომ ვიყოთ სახლში, ამიტომ მე ჩემი ბინიდან გერთვებით, მოგესალმებით და მინდა გითხრათ რომ დიახ 4 დღეში ჩვენ მოახერხეთ და მობილიზება მოახდინეთ 32419 ლარია ამ წამებში. ასე არის ჩვენს ეკრანებზე ekimebistvis.g. გალფის ეს აქცია ემსახურებოდა მხოლოდ ერთ მიზანს, რომ იმ ekimebs, რომლებიც არამხოლოდ ekimebs, არამედ თელ მეტ პერსონალს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იქნება უშუალოდ ავადმყოფების კურნალობაში, იმ ადამიანების, რომლებსაც დაემართათ და დაემართებათ ალბათ მომავალშიც COVID-19-ის ინფექცია. ეს ადამიანები არ არიან ცოტა და არ აკეთებენ პატარა საქმეს, არამედ დღეს მათზე არის ჩვენი ბედი დამოკიდებული, ისინი ჩემთვის პირადად და ალბათ მთელი სამყაროსთვის არიან გმირები. და სწორედ აი ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს თანხა, რომელსაც მოვახდენ, რომლის მობილიზებასაც ჩვენ მოვახდენით, გაგვენაწილები აკუმულირებული ყოველ ფონდში და 19 მარტიდან 19 აპრილის ჩათვლით რა თანხა შეგროვდება, მთლიანად გადანაწილდება იმ ექიმებზე, ექიმებზე თუ სხვა მეტ პერსონალზე, რომელსაც უკვე მოგვაწვის შესაბამისი უწყებები, მოგვაწვის. ნიჩო, თქვენ ასეთ აქციებზე გაქვთ ხოლმე კონკრეტული სქემა? ეხლა ბოლოს ახსენე კიდეც, რომ ეს იქნება მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ამ თანხის განაწილება. ვისთან იქნება კომუნიკაცია, რა ფორმით იქნება კომუნიკაცია და როგორ ფიქრობთ გადანაწილებას, ვინ არიან ობიექტები, ვისთანაც იქნება ეს პროცესი გავლილი? თქვენ ქონდა კომუნიკაცია ბატონ ამირან გამყელიძესთან, ბატონ სერცვადესთან? სავარაუდოდ ეს ადამიანები მოახდინეს ექიმების უკვე სიის წარდგენას ჩვენთვის, რომლებიც უშუალოდ ამ პროცესში იქნებიან ჩართული. მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ უწყებებს ეს სია ისეთი გამჭვირვალობით იქნება წარდგენილი და იქნებ სამართლიანად, რომ ამის საერთოდ ამაზე ორი საპოლიციც არ არსებობს. ბოლომდე ვენდობით ამ ხალხს და დაველოდებით ამ სიას. ოღონდ ეს ჯერ არ მოხდება, ჯერ 4 დღე გაქვს და 12425 ლარია აგერ უკვე აკუმულირებული ანგარიშზე. 19 აპრილამდე გრძელდება და ამასობაში უნდა მოხდეს საორდოთ ამ ინფორმაციის დაზუსტება და გავლა და ყველა ადამიანს, ვინც გალფის ბენზინ გასამართ სადგურზე მივა, ექნება შესაძლებლობა, რომ თავად გახდეს თანამონაწილე ამ პროცესისა. ეს ძალიან კარგი მეთოდი არის, რომელიც თქვენ კომპანიის მხრიდან არის ხოლმე შემოთავაზებული. კი, ეკა, ნამდვილად, რა ვიცი, ჩვენ მაქსიმალურად მოუწოდებთ ადამიანებს არ დატოვონ სახლი და არ გავიდნენ არსა და ერთადერთი მართლა როგორც თავდა აღნიშნე თავდაცვის მექანიზმი დღესდღეობით და სხვისი დაცვის სახლში დარჩენ, უბრალოდ არიან ისეთი ადამიანები, რომელსაც უწევთ გასვლა
და მანქანა არის მეტნაკლებად უსაფრთხო ტრანსპორტი გადაადგილებისთვის, ვისაც ამის საშუალება აქვს, საწვავს მაინც აცხავს საწვავის. ანუ ჩვენ ბენზინგასებრ სადგურს, რა თქმა უნდა, არ დაიკეტა, არის სრულად მობილიზებული. გვაქვს სხვადასხვა აქციები, მაგალითად ეხლაც 20 თეთრი აკლდება ლიტრზე ყველა ჩვენი გალკუბის წევრისთვის. და მე მომწონს ეს შემოსვლა ლუკასი, ტრადიციული და ხოლმე გამახარებს თუ ესეთი რაღაც ამბები მოხდება. ლუკა, როგორ ახარ? მოგესალმებით. როგორ ხარ? როგორ მიდის შენი ვიდეო გაკვეთილები? რაღაცის აღება უნდა და გაკვეთილებისთვის ემზადება. ძალიან კარგი. კომპანიის მუშაობის პროცესი როგორ მიდის? ნიჩამ მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ ეზი გასამართი სადგურები სრულად მუშაობს, როგორც მიხვდით, თქვენ ასეთ ინსტანციურ რეჟიმზე ხართ გადასულები? არა, ეგა როგორ მე მინდა გითხარო, ჩვენ მორიგეობთ და მორიგეობთ, რომ მე ხართ მივდივარ სამსახურში, იმიტომ რომ დეპარტამენტის უფროსები სრული დაკვირთვით დავდივარ სამსახურში. გვაქვს, რა თქმა უნდა, დაცული დისტანციები, ასე ვარ განაწილებული თითო ოთახში, თითო ადამიანი, უცხო არავინ არ შემოდის. ლიანეთ დეზინფიცირდება, შეცვლის წინ ოფისი ყოველ საღამოს თავისთავად დეზინფიცირდება და გვიწევთ ასევე სადგურებზე სიარულე და გავამხნევთ ჩვენი თანამშრომლები, ჩვენ სახლში ვერ ვისხდებით, იმიტომ რომ ეს არის სექტორი, რომელიც არ დაიკეტა და საჭიროებს ჩვენს ყურადღებას და ჩვენს ჩართულობას. ამიტომ ამოდი ადამიანი დავდივარ, შეიქმნა რა თქმა უნდა კრიზისების მართვის საბჭო. მეც ვარ ამ საბჭოში და ვარ რამოდენიმე მენეჯერი და ასევე ჩვენ რამოდენიმე თანამშრომელი, რომელიც გორიგეობით დადის. სავარაუდოდ ეს იქნება მხოლოდ 10 ადამიანი, ვინც დღეიდან ივლის ისიც გორიგეობით, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უფრთხილდებით ერთმანეთს და მაქსიმალურად უფრთხილდებით ჯანმრთელობას. ინჩო, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა გავს, მადლობა ჩართულობისთვის, ჯანმრთელობა თქვენს, მთელი საქართველოს ოჯახებს, წარმატებები ლუკას, მის თაობას, დიდებს, უმცროსებს, პატარებს, ვიდეო გაკვეთილებზე და შედარებით კი არა და სრულიად ახალ რეალობაზე, რომელსაც ეზიარებიან და იმედია ეს იქნება ასევე თანდევი ყოველფრისა. ნინჩო ჯიბლაძე, კომპანია გალფის ვიცე-პრეზიდენტი, სტუმრობდა პირდაპირ ჩართვით.